ბათუმი ტრადიციულად სტრიტ არტს მასპინძლობს. ფესტივალის ფარგლებში დღეს ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტის კედელი მოიხატა. ნამუშევრის სელფი ბათუმში ავტორი ბაჩი ხოფერიაა. ფესტივალმა სტარტი 12 ივლისს აიღო. წელს მის ფარგლებში ოთხი მხატვარი ზღვისპირა ქალაქის სხვადასხვა ქუჩაზე მდებარე ხუთი შენობის კედელს მოხატავს. პროექტი აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს მხარდაჭერით მესამე წელია ხორციელდება. დღესვე ფესტივალის მონაწილე მხატვრების გამოფენაც მოეწყო. ერთი მხატვარი არის ადგილობრივი და დანარჩენები არიან თბილისიდან ჩამოსული მხატვრები. წელს უცხოელები აღარ დაგვიპატიჟებია, იმიტომ რომ ქართველებს დაუთმეთ წლევანდელი სეზონი და რა ვიცი, მე მგონი გაამართლეს და ბათუმელებს მოეწონებათ მათი ნამუშევრები და ასევე უცხოელებს და რა ვიცი, გამხნევების ფესტივალია პრინციპში სტრიტ არტი, უკვე მესამე წელია. მაქვს წარმოდგენილი 9 ნამუშევარი სხვადასხვა სერიებიდან. რაც შეეხება ამ ფესტივალს, პირველად ვიღებ მონაწილეობას. ძალიან კარგი ფესტივალია. მთელი გამოფენა მოეწყო ამ ფესტივალის ფარგლებში, ვიღებთ ოთხი ავტორი მონაწილეობას. ჩემი პროექტი არის მუტაცია, წარმოდგენილი არის დიდი შავი წერტილი.